მინისტრის სიურპრიზი ახლად შეუღლებულებს სასჯელ აღსრულების პრობაციის და იურიდიული დახმარების საკითხთა მინისტრმა სოზარ სუბარმა თბილისის პრობაციის ბიუროს ახლად შეუღლებულ ოფიცრებს ზურაბ თედელურს და თამარ ცოფურაშვილს საჩუქარი მოუმზადა. მინისტრმა ახლად დაქორწინებულ წყვილს ოჯახის შექმნა მიულოცა და საჩუქრად ეგვიპტის საგზური გადასცა. ხარულია, როცა ახალი ოჯახი იქნება და ულოცავ ზურაბს და თამარს ამ ბედნიერებას, სააგენტომ, სამინისტრომ და პრობაციის ბიურომ გადასცა საჩუქარი. მე უბრალოდ ამ შემთხვევაში განმახორციელებელი ვიყავი ამ საჩუქრის, რომ დაისვენონ ერთი კვირით და თაფლობის თუ გაატარონ ეგვიპტეში. ავიცანით მარტში პრობაციის ბიუროში, თბილისის პრობაციის ბიუროში ერთმანეთი და მარტის მერე შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მალე დაიწყო სამსახურეობრივი რომანი, რომელიც ეს გვირგვინდება უფრო სწორად ჯვრის წერით, ხელის მოწერით და იქნება ქართული ქრისტიანული ოჯახი.